მოგესალმებით, ეთერში ეს დასო ტევი საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. Მთელი პროცესის პოზიტივი ის არის, რომ ამ ქვეყანაში მედაჩემი ნაბადის პოლიტიკა დამთავრდა და დამთავრდა ბიზნესთან ერთად. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. ზურაბიშვილმა კოალიცია ძლიერი საქართველოსა და პარტია გახარია საქართველოსთვის მოლაპარაკებების პროცესი შეაფასა და განმარტა მიზეზები, რის გამოც შეთანხმება ვერ შედგა. მათ შორის პოლიტიკური კულტურისა და კომპრომისების კულტურის არ არსებობა, ასევე უნდობლობა და ეჭვი. პარალელურად პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ახლა უნდა ვიყუროთ წინ და დავინახოთ, რომ პროცესმა თავისი შედეგი მოიტანა. ვინახოთ პოზიტივი ამ პარტიებს შორის განწყობები შეიცვალა და ის რაც გუშინ ძალიან რთული იყო ნელ-ნელა მოლბა. მომავლის სამიტი უნიკალური შესაძლებლობაა გლობალური თანამშრომლობისა და მულტილატერალიზმის წარსაჩვენებლად. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ მომავლის სამიზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომელიც გაეროს გენერალური ასამბლეის 79 სესიის ფარგლებში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის კანცლერ ოლაფ შოლცის და ნამიბიის პრეზიდენტის ორგანიზებით იმართება. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, საქართველომ მზადაა საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად იმუშაოს გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების მისაღწევად. თანამედროვე სამყაროში, რომელიც კომპლექსური და სწრაფად განვითარებადია, სამართლიანი მომავლის მიღწევა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენს წინაშე უპრეცედენტო გამოწვევებია პანდემიის შედეგებიდან დაწყებული კონფლიქტებითა და სოციალურ-ეკონომიკური უთანასწორობის გაღრმავებით დამთავრებული. მომავლის აქტი გვაძლევს შანს სამიტის წარმატება მნიშვნელოვან ცვლილებებად ვაქციოთ, რაც მომავალ თაობებს უკეთეს მომავალს მოუტანს. ჩვენ მივესალმებით პაქტის დამტკიცებას და ველით მის სწრაფ განხორციელებას, განაცხადა ირაკლი ყობახიძე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე გაეროს გენერალურ მდივან ანტონიო გუტიერეს შეხვდა. როგორც მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციაშია ნათქვამი, შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო მშვიდობის მნიშვნელობას. აღნიშნა საქართველოს წვლილი რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაში. პრემიერ-მინისტრმა გენერალურ მდივანს საქართველოს მრავალწლიანი მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. საუბარი ასევე შეეხო საერთაშორისო თანამეგობრობის ერთიანი ძალისხმევის მნიშვნელობას მსოფლიოს წინაშე არსებული გამოწვევების ეფექტიანად დაძლების პროცესში. პრემიერ-მინისტრმა გაერო საპატიო სტუმართა წიგნში სამახსოვრო ჩანაწერი დატოვა. აღნიშნულია ინფორმაციაში. საარჩევნო დარღვევების მასშტაბი და მათზე არასათანადო რეაგირება ცხადყოფს, რომ სრული სიცრუეა ოცნების განცხადებები თითქოს საარჩევნო კამპანია მშვიდ და სამართლიან გარემოში მიმდინარეობს. ამის შესახებ პარტია გახარია საქართველოსთვის თავმჯდომარის მოადგილე ნათია მეზრუშვილმა წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით განაცხადა. მისი თქმით, პარტია გახარია საქართველოსთვის არჩევნების დაცვის ჯგუფმა გამოავლინა დარღვევები, რომლებსაც არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური რეაგირება ამ დრომდე არ მოყოლია. საარჩევნო დარღვევების მასშტაბი და მათზე არასათანადო რეაგირება ცხადყოფს, რომ სრული სიცრუეა ოცნების განცხადებები თითქოს საარჩევნო კამპანია მშვიდ და სამართლიან გარემოში მიმდინარეობს. 2024 წლის 6 ივნის პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს მიუმართეთ განცხადებით პარტია გახარია საქართველოსთვის წარმომადგენლების და მათი ოჯახის წევრების პერსონალურ მონაცემთა უკანონოდ გამოყენების ფაქტზე. მტკიცებულებები გადაეცათ დამკვირვებლებს. ზემოაღნიშნულ არც ერთ დარღვევაზე სახელმწიფო ინსტიტუტებს რეაგირება ამ დრომდე არ მოუხდენიათ, განაცხადა ნათია მეზრუშვილმა. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერ გიორგი ვაშაძის განცხადებით, მისი პარტიის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში 1 დეკემბრიდან ყველა საპენსიო სესხი განულდება და პენსია 1000 ლარამდე გაიზრდება. ამის შესახებ მან ბრიფინგზე განაცხადა. ვაშაძის თქმით, პენსიონერებს წამალსა და საკვებ შორის არჩევანის გაკეთება აღარ მოუწევთ. პენსიონერებო, ჩემო ძვირფასებო, თქვენ 1 დეკემბრიდან აღარ მოგიწევთ საპენსიო სესხის პროცენტის გადახდა. ის 70, 80, 90 ლარი დაგრჩებათ თქვენ და აღარ მოგიწევთ ამის გადახდა. რაც შეეხება ლიბერტი ბანკს, ჩვენ ერთ და სამუდამოდ პენსიონერების ძარცვა შევაჩერებთ და ამ ძარცველ ბანკს აუცილებლად გავაცემინებთ პასუხსიმძიმე პირობებისთვის, რაც პენსიონერებს შეუქმნეს. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს 1000 ლარიანი პენსია, რომელსაც მივაღწევთ ევროკავშირიდან 14 მილიარდი დაფინანსების მოზიდვის შემდეგ. ყველა პენსიონერს უფასო მედიკამენტები ექნება, პენსიონერს წამალსა და საკვებ შორის არჩევანის გაკეთება აღარ მოუწევს, განაცხადა გიორგი ვაშანძე ბრიფინგზე. ჩვენ ვმოქმედებთ საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად და არ გვგონია, რომ აქ რაიმე პრობლემა. როგორც ჩვენს პირიქით, ეს არის პრობლემა ხელისუფლების, რადგან არ მოსწონთ, რომ ასეთი კამპანია მიმდინარეობს. ასე ეხმაურება არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი. ეკა გიგაური ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ ეკა გიგაური და ხათუნა ლაგაზიძის ორგანიზაციები გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად უნდა იქნან ცნობილნი და მათზე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონი უნდა გავრცელდეს. როგორც გიგაურმა განმარტა ფინანსური დოკუმენტების მიწოდების თაობაზე ოფიციალური მოთხოვნა ჯერ არ მეუღიათ. ინფორმაციისთვის, ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებით ეკა გიგაურისა და ხათუნა ლაგაზიძის ორგანიზაციები გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტები არიან და მათზე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონი უნდა გავრცელდეს.
ჩვენ კოალიციური მართლობის გამოცდილება ისტორიულადაც არ გვქონია. ვფიქრობ, თუ ვინმე ყველაზე ნაკლებად აქვს ამის პრობლემა, ჩვენი პარტიაა, რომლისთვისაც კომპრომისები უცხო არ არის და ქართულ ქარტიაზე ხელის მოწერაც ამ კომპრომისის გამოვლინებაა, რომ ჩვენ შეგვიძლია კომპრომისები, როცა საქმე ქვეყნის ევროპულ მომავალს ეხება. ასე გამოეხმაურა გახარია საქართველოსთვის თავმჯდომარის მოადგილე ნათია მეზრუშვილი საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მიერ ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას. მისი შეფასებით, არჩევნების შემდეგ თუ რომელიმე პარტია კომპრომის არ დაუშვებს და კრიზისს გააჩენს, პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს. არჩევნების შემდგომ ვინც კომპრომისს არ დაუშვებს, მას ამაში პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს. ეს ფასი არჩევნების შემდეგ უფრო მაღალი იქნება, ვიდრე დღეს არის. ვინც დათმობას ვერ შეძლებს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და პარტიის ინტერესებს უფრო წინ დააყენებს, მას პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს. მართვის პროცესში კრიზისის შექმნა საზოგადოება არცერთ პოლიტიკურ პარტიას არ აპატიებს, ამიტომ მოგვიწევს დათმობა სხვაგვარად არ გამოვა, განაცხადა მეზრუშვილმა. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს არმიხელში სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახის წევრების სოციალური მხარდაჭერის ფარგლებში პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამის შესახებ საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით სამხედროების ოჯახის წევრებს სოციალურ საკითხთა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერის დეპარტამენტის უფროსი ირაკლი უჯმაჯურიძე, განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ასევე პროფესიული უნარების სააგენტოსა და პროფესიული კოლეჯების წარმომადგენლები შეხვდნენ. სამხედრო კარიერის დასრულების შემდეგ კი მათ უწყება მხარს უჭერს და სამხედრო მოსამსახურეებისა ხურეთა კარიერის ტრანზიციის პროექტის ფარგლებში აქტიურად ამზადებს სამოქალაქო პროფესიული ცხოვრებისათვის, აღნიშნულია ინფორმაციაში. 2024 წლის 27 სექტემბერს საქართველოს გაეროს ტურიზმის ორგანიზაციის ეგიდით პირველად უმასპინძლებს მსოფლიო ტურიზმის დღის აღსანიშნავ ღონისძიებას. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო აღწერს. მათივე ცნობით, მსოფლიო ტურიზმის დღის წლევანდელი თემაა ტურიზმი და მშვიდობა. მსოფლიო ტურიზმის დღის ფარგლებში გამართება სადისკუსიო პანელები. განხილული იქნება ტურიზმის განვითარების მსოფლიო ტენდენციები და მშვიდობის მნიშვნელობა ინდუსტრიის განვითარების კუთხით. საქართველოში მსოფლიო ტურიზმის დღის ღონისძიების გამართვა მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს ქვეყნის ტურისტული ცნობადობის კიდევ უფრო გამყარებას საერთაშორისო არენაზე. სტომატოლოგიური კლინიკები მომსახურებაზე ფასების ზრდას აანონსებენ. 700-ზე მეტი სტომატოლოგი ფასის სავარაუდო მატებას იმ რეგულაციებს უკავშირებს, რომლის ამოქმედებაც 1 იანვრიდანაა დაგეგმილი და რომელიც სტომატოლოგების უწყვეტ სამედიცინო განათლების სისტემაში ჩართვას და ტრენინგებზე დასწრებას გულისხმობს. ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგაში, რომელსაც 700-ზე მეტმა სტომატოლოგმა მიმართა, განმარტავენ, რომ მედიკოსების ტრენინგებში მონაწილეობა წელიწადში დაახლოებით 10-1000 ლარის ფარგლებში მერყეობს, რაც ხარჯების ზრდას იწვევს. ამასთან აღნიშნავენ, რომ სრულად ახმებიან უწყვეტი გადამზადების მოთხოვნას, თუმცა მიიჩნევენ, რომ აღნიშნული მოთხოვნა ამ ეტაპზე რთულად მისაღწევი აღმოჩნდა დამწყებიდან რეგიონში მცხოვრების სტომატოლოგებისათვის. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ნიდერლანდებმა უკრაინის მხარდაჭერის ახალი 209 მილიონი ევროს ღირებულების პაკეტი გამოაცხადა, რომელიც ქვეყნის კრიტიკული ინფრასტრუქტურის აღდგენას მოხმარდება. ნიდერლანდების საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელ კასპერ ვოლდკამპის განცხადებით, მხარდაჭერის ახალი პაკეტი მიმართული იქნება უკრაინის კრიტიკული ინფრასტრუქტურის აღდგენაზე. გარდა ამისა, ნიდერლანდები უკრაინის ენერგეტიკის მხარდაჭერის ფონდში 45 მილიონ ევროს შეიტანს და საჭირო ტექნიკის მიწოდებას დააფინანსებს. ნიდერლანდების საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, უკრაინელები ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი ზამთრისთვის ემზადებიან და იმისთვის, რომ ქვეყანამ გაუძლოს მას ელექტროენერგია სჭირდება. ჰეზბოლამ ლიბანიდან ისრაელის მიმართულებით 65-ზე მეტი რაკეტა გაუშვა. ამის შესახებ ინფორმაციას ისრაელის თავდაცვის ძალები აუცილებს. მათი ცნობით, ჰეზბოლას მიერ ჰაიფას მიმართულებით გაშვებული 10 რაკეტიდან რამდენიმე საჰაერო თავდაცვამ გაანადგურა. რაკეტის ფრაგმენტების ჩამოვარდნის შედეგად ერთი ადამიანი მსუბუქად დაშავდა. ასევე ჰეზბოლას არაკეტო იერიში შედეგად კირიათ შმონაში შენობები დაზიანდა და ქალაქის ტერიტორიაზე ხანძარი გაჩინა. უკრაინის დახმარებისა და რეკონსტრუქციის საკითხებში საფრანგეთის სპეციალურ წარმომადგენელ პიერ ჰეილბრონის განცხადებით, უკრაინის ენერგეტიკის მხარდასაჭერად წლის ბოლომდე 60 მილიონ ევროს გამოყოფენ. ზამთრის მოახლოებასთან ერთად სიტუაცია კრიტიკულია. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ახლა, რათა სწრაფად ვიპოვოთ კონკრეტული გადაწყვეტილებები ენერგეტიკის საკითხებთან დაკავშირებით. საფრანგეთი წლის ბოლომდე მინიმუმ 60 მილიონ ევროს გამოყოფს, წერს პიერ ჰეილბრონი სოციალურ პლატფორმა X-ზე. ამასთან, ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელმა განაცხადა, რომ რუსეთი ზამთრის წინ უკრაინის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის მოშლას და ქვეყნის სიცივესა და სიბნელეში დატოვებას ცდილობს, ამიტომ მისი თქმით კიევის დასავლელი მოკავშირეები უკრაინას როგორც საჰაერო თავდაცვის, ასევე ელექტროენერგიის წარმოების შესაძლებლობების გაზრდაში უნდა დაეხმარონ.
Ucraina le Marusia bis mierga șobuli samutsta eusi droni chamuactes. Amise sahab informația s Ucraini sahairo zalebi avtsarabs. Sazenit obrzoli shedegat Kievis shitomiris Cherkasis Vinitsis Poltavis Sumisa da Nikolaevis olkebshi 366 upiloto sapreni aparati chamuactet. Atskhadebs Ucraini sahairo zalebi. Amastan 13 rusuli droni Ucrainis olkebis teritoriase gauchinarda. Ucraini sahairo zalebis tsnobit sul rusulma zaleba Ucrainis mimartolobit 81 droni. Iskander M balistikuri raketa 2 martvadi X 59 69 raketa da erti dauzustebeli tipis raketa gaushes. Rusetit zdilobs gannadguras Ukrainis energetikuli infrastrukturas zamtris tsinrata datobos igi sibneleshi da sitsivashi. Amis shesakheb Evrokavshiris umaghlesma tsarmumadgenelma sagareo sakmeda da usaptkhobebis sakitkhebshi Joseph Borrellma ganatskhada. Ashkara rom Ruset surs Ukraina sibnelesa da sitsivashi chaagdos. Zamtari modis da Rusetis mier energetikul obyektebze tavdasmobis shemdeg Ukrainis energiis tsarmobis simzlobre 2/13 chemtsirda. Ganatskhada Borrellma New Yorkshi jurnalistebtan saubarshi. Mesit mit Kievis dasavlelma mokavshireebma unda uzrunelqon Ukrainistvis aramkholot samkhedro shesedzleblo ლობების მიწოდება არამედ ელექტროენერგიის წარმოების შესაძლებლობების გაზრდა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.